გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა შევარჩიოთ ყველაზე საყვარელი ჩემი საჭმელი, ანუ რაც მე მიყვარს. ეს რაღაცა გემრიელია. პელმენივით არის, მაგრამ რადიოში არ ვიცი, ძალიან გემრიელად გამოიყურება მეხუთეზე, არ ვიცი რა არის. ისევ იგივე? კაი, მეექვსეზე. როგორ აღმოჩნდა ისევ იგივე? ბურგერები არ მიყვარს. საერთოდ, no. ჩიფსი. ჩიფსი მიყვარს მესამეზე. ჩიფსი, ჩიფსი კი ყველას უყვარს და მაქვს 1 2 3 4 5 იმედია და ლაიქი აუცილებლად გამოიწერე რომ არ დავკარგო და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი მეგობრებო. ესეც პელმენია, მაგრამ მე მგონი ყველით ან ხაჭოს პელმენი მიყვარს ძალიან. ვარენიკი. რა არის? აუ რაღაცას აი ხორციანი ბლინებივით გამოიყურება, მაგრამ პაცია ძალიან საყვარლად გამოიყურება მეოთხეზე, არ ვიცი, მე მგონი რაღაცა იტალიური კერძებია თუ რაღაცა ესეთი. აუ ვინ მეტყვის? აუ ესეც ძალიან სასიამოვნოდ გამოიყურება მეშვიდეზე. პასტა ბოლონიეზე პირველი მომწონს ძალიან მიყვარს. აა, იტალიური იქნება უეჭველი. ამასაც ქვია? აუ, რა ქვია? არ მახსოვს რაღაცა ქვია. და მეთხრეზე იქნება? სუხარი რაღაცა სოუსით. აუ, მერვეზე რაც იყო? გამახსენეთ კომენტარებში.